საბჭოთა დროინდელი შეერაღება ჟანგიანი იარაღი, ტანკები, რომელიც არ დადის და ჯავშანჟილეტები, რომელიც ტყვიას არ აკავებს. Მოშლილი საკომუნიკაციო საშუალებები. ეს მცირე ჩამონათვალია იმ გაჭირვებისა, რაშიც დღეს რუსული ჯარი იმყოფება. დასავლური სანქციები მუშაობს და ვაშინგტონში რუსი სამხედროებისთვის მარტივი გზავნილი აქვთ. რუსმა სამხედროებმა და მათმა ხელმძღვანელებმა უნდა იცოდნენ, რომ გუშინდელი დღე ცუდი იყო, დღეს უფრო ცუდია, ხვალ უარესი იქნება. Washingtonში მკაფიო დამბობენ, რომ რუსეთი უკრაინასთან ომში დამარცხდება. მანამდე კი სწორედ სანქციების გამო რუსეთი ყოველდღიურად სცილდება 21-ე საუკუნეს და უკან წარსულში მიდის. მიზანმიმართული სანქციების გამო რუსეთში აღარ იყიდება კრიტიკული ელემენტები, რაც მათ ომისთვის სჭირდებათ. მათ აქვთ პრობლემები ხელოვნური ინტელექტის კუთხით, ქიმიკატების დეფიციტი, მოწინავე მასალების, მათ შორის ჩიპების დეფიციტი. ამის გამო რუსებს ყოველდღიურად უწევთ ნაბიჯი უკან გადადგან და ძველი სამხედრო შეიარაღების გამოყენებას დაუბრუნდნენ. დასავლეთის კოორდინირებული სანქციების მიზანიც სწორედ ომის დასრულებაა. სანქციების მიზანი მხოლოდ ბრჭყვიალა იახტების წართმევა, ან ოლიგარქების შვეიცარული ბანკებიდან და საფეხბურთო გუნდებიდან განდევნა არ არის. ჩვენი მიზანი პუტინის ჯარისკაცების იარაღების დადუმება და ომის გაჩერებაა. რასაც არ უნდა ამტკიცებდნენ კრემლის პროპაგანდისტები, ფაქტია, რომ წელს რუსული ეკონომიკა 4-6%-ით შემცირდება. კრემლი ეკონომიკის სუბსიდირებას ცდილობს, რაც ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის ინფორმაციით რუსულ ეკონომიკურ ვითარებას კიდევ უფრო ართულებს. გახარჯულია აქტივების 25%, რაც შეეხება ბიუჯეტს, რუსეთის ბიუჯეტი 10%-ით შემცირდა. ეს არის ნიშანი იმისა, რომ ქვეყანა დიდ ეკონომიკურ გაჭირვებას განიცდის. მე მიმაჩნია, რომ ეს არის დაწესებული სანქციების პირდაპირი შედეგი. ომის 7 თვეში მსოფლიოს მასშტაბით რუსეთს $300 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი გაუყინეს. ახლა ვაშინგტონის ინიციატივით ამ თანხების კონფისკაცია უნდა მოხდეს და უკრაინის აღდგენას უნდა მოხმარდეს. $300 მილიარდ დოლარზე მეტი რუსული აქტივები გაყინულია. ჩვენ ამ თანხის კონფისკაცია უნდა მოვახდინოთ და უკრაინელ ხალხს მოვახმაროთ. ამერიკელი კანონმდებლები ახლა ბაიდენის ადმინისტრაციისგან ითხოვენ, უკვე არსებული სანქციები კიდევ უფრო გაფართოვდეს, რათა შედეგი დღესვე დადგეს და არა გრძელდება. სანამ ჩვენ გრძელვადიან პოლიტიკას ვაწარმოებთ, უკრაინელები იხოცებიან, ასე რომ ყველაფერი რისი გაკეთებად შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ და დავაჩქაროთ ჩვენი ძალისხმევა. ვაშინგტონში ამბობენ, რომ სანქციები გაფართოვდება და გამკაცრდება. გაიზრდება კონტროლი იმ ქვეყნებზეც, რომლებიც სანქციებს არ უერთდებიან და რუსეთთან ურთიერთობებს ინარჩუნებენ. ამერიკაში ამბობენ, რომ ყველა სავაჭრო აქტივობას ყურადღებით წალობენ და მზად არიან მიზანმიმართული ინდივიდუალური სანქციები დააწესონ. ამ საკითხებს ყურადღებით ვსწავლობთ. მაგალითად, ირანის შემთხვევაში დამატებითი სანქციები ავამოქმედეთ. ყურადღებით ვაკვირდებით რუსეთ-თურქეთისა და რუსეთ-ჩინეთის ურთიერთობებს. უკრაინის გაძლიერება და წნეხი რუსეთზე. ახლა ამ საკითხებზე ვაშინგტონში ყველა თანხმდება. ამ ბრძოლის მოგება მხოლოდ იარაღით, მხოლოდ დიპლომატიური ძალისხმევით, ან სანქციებით არ მოხდება. ყველა ეს კომპონენტი ერთობლიობაში უნდა იყოს. ამისთვის საჭიროა მეტი კოორდინაცია. სამხედრო დახმარების კიევისთვის მიწოდება გრძელდება, მხოლოდ ამერიკისგან დახმარებამ უკვე გადააჭარბა $16 მილიარდ დოლარს. პენტაგონმა ამ კვირაში ახალი დახმარების შესახებაც ისაუბრა და თქვა, რომ კიევი 18 ჰაიმარს მიიღებს. პუტინის იდეა, რომ მას შეეძლო უკრაინის ოკუპაცია და იქ მის მიერ მართული რეჟიმის დანიშვნა, დასრულდა. ის ვერასდროს მოახდენს უკრაინის ოკუპაციას. ის მოკვდება ისე, რომ უკრაინის ოკუპაციას ვერ შეძლებს. ვაშინგტონში ამბობენ, რომ კიევს მანამ დაეხმარებიან, სანამ ეს საჭირო იქნება და პარალელურად რუსეთზე ზეწოლას გაზრდიან. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.